Хашурши сабашо бағების ნაწილს სასმელი წყალი არ ახარისხოვნად მიეწოდებათ. Ამის შესახებ ინფორმაცია ტელეკომპანია თრიალეთს აღსაზრდელის მშობლებმა მიაწოდეს. Როგორც ისინი ამბობენ, სკოლამდელი აღსაზრდით დაწესებულებების ნაწილში წყალი პერიოდულად არ მიეწოდებათ, რის გამოც ბაღის დირექტორი ურეკავთ და ბავშვების წაყვანას თხოვთ. Შესაბამისად, იშლება სააღმზრდელო პროცესი. Сабашо бағის წყალი პრობლემა წყლიში. Მომენტი არის, რომ წყლები არ აქვთ. Ბავშვებს აბრუნებენ უკან. Აი სიტუაცია რა. Დიდი ხანია ეს ხდება. Დიდი ხანი რა აქვს ნოემბრის მერე. Იყო რამდენიმე დღე რომ ბავშვები უკან გამოატრიალეს წყლის უქონლობის გამო. Ო წყალი არ იყო. Ჩვენი ინფორმაციით ყველაზე ხშირად სასმელი წყალი ხაშურის მე-6 საბავშვო ბაღს არ მიეწოდება. Ამ ინფორმაციის გადამოწმება სააღმზრდელო დაწესებულების დირექტორთან ვცადეთ. აზამ აღლაკელიძე კომენტარზე უარს არ ამბობდა, თუმცა ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელმა ჩვენთან საუბარი აუკრძალა. რაღაცები გვაინტერესებდა თქვენ საბავშვო. ხო, მაგრამ ჰა, უფროსია და ვერ გადაუდგები წინ. ანუ არაო, ჩემ დამელაპარაკონო. არაო, ანუ არ გადაიყო, ნო. არ გადაიყო ჯერჯერობით, მე მითხრანო და აქტო რამე უ ჩემგან მიწერილობაო, რომ მივიდნენო და გადაიყონო რაც უნდა თუთო. მე მინდა რომ გადაიყოთ იმისთანა ბაღები ჯგუფები მაგრამ იმისთანა მორთულია რომ მეტი არ შეიძლება მაგრამ აზამ აღლაკელიძეს შემდეგ ვკითხეთ საბავშვო ბაღში წყლის მიწოდების პრობლემა ნამდვილად არსებობს თუ არა. წყლის პრობლემა ქონია თქვენ? არაფერი. არაფერი წყლის პრობლემა. სასმელი წყლის პრობლემა. არაფერი, შეიძლება გორმასალკე წაიღო. 10-5 ჯერ გავშა გავასინჯეთ გოში. ეხლა წაიღეს კიდე. თბილისში. ზისა? მიწოდების, ანუ არ მოგეწოდებათ და ამის გამო უიმე არა, თქვი მით მოდის წყა. არა, ამის გამო არის დღები რომ ბავშვებს უკან აუშვებს. უიმე. აა ეგა როცა ამას აკეთებდნენ მილიგას და ზემონ თავარი მაგისტრალი და ცოტა ხანს გავაჩერეთ ბავშვების სახლში რომ გაეკეთებინა სასწრაფოდ გააკეთეს და მეორე დღეს მივიღეთ ორი წყლის მეტი რა მოდიშვილო რა ჯერის ყველაფერს უარყოფს, ხოლო შემდეგ აღიარა რომ პრობლემა ბაღში ნამდვილად იყო, მაგრამ ამტკიცებს რომ მხოლოდ ერთხელ. მეორე დღეს მეორე დღეს უკვე საღამოს გაკეთებული იყო. აკრობიტ ხოლმე რო არის პერიოდი რო გირეკავდა. მაგრამ ბაღი შეიძლება ჩიდანე. მე ამ ხალის კარი ვარ და შემდეგ რომ მომწყდა. Ну ჩამაყენეთ უშოსობას და მიხარ. არჩი გითხრა, რამდენი ბავშვი შობელმა არის ხელი. ხო და ეგა დათო მის ისე და დათო გაცხდა. ანუ ნამდვილად ისე ხდება, რომ არ ხდება, ერთად ერთჯერ მოხდა. ჩვენ ხაშურის საბავშვო ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელსაც დავუკავშირდით. დავით ნოზაძემ პრობლემის შესახებ იცის და ისიც გითხრა, რომ შემთხვევა რამდენჯერმე მოხდა. ეგ პრობლემა იდგა თავისთავად ინგორის ხაზანარში დახეთ კიდე კლიდების მასალას არის გაყვანილი და როგორც უდოდოთ ახლა გავძლიერე სამუშაოში ვერ დავწევთ ბავშვებს. ასე რომ შობლებს შეჩენია თქვენ ქვენ მოგმართო ხოლმე ჯობია ჩვენ მოგმართო ადმინისტრაციას და გადავამისამართეთ ხაზანარში. ეგ საკითხი და ეგრეთე ხაზანარ სამუშაო შემოიღა. ანუ ესეთი ფაქტი იყო რამდენიმე. რა თქმა უნდა იყო რამდენიმე ორჯერ იყო ხაშურის მე-6 საბავშვო ბაღი 1 ნოემბერს გაიხსნა. სააღმზრდელო დაწესებულებისთვის ახალი შენობა აშენდა. სამუშაოებისთვის თანხა 759.875 ლარი რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან გამოიყო. მიუხედავად ამისა, ბაღში სასმელი წყლის მილები ხშირად სკდება, რის გამოც სააღმზრდელო დაწესებულება სასმელი წყალი აღარ მიეწოდება.